მოკლედ, ჩემი მოსწავლე იწყებს გარაჟს, რა მითხარი, მიმიშვიო? ხო, ანუ მე თვითონ ვიზავ და გამოსწორება მინდა, რომ მე თვითონ გავაკეთო შესწავლის. ვერ კი. სულ გადავალე. სულ კარგად იყო. ამოდი. აი ესე შუა იმაზე მივატოვე. გაგრას ვერ შედის და მაგიტო. აი თუ მაგიტო გადაღონული შემოთეს. აი. მოკლედ მარცხნივ რო ეჯახებით გაჩერდებით, საბურავით დაატრიალებთ. მარცხნივ, დაიც არ წახვიდე. მარცხნივ მოუხვე სულ. სულ. ეს და ნელ-ნელა მიდიხარ და სარკეში იყურებით, რომ ან აქ გასწორდეს. ან და მეორე სარკეშიც იყურებით, რომ აქაც გასწორდეს აი ეს ისტორიაში. მაგ დროს სარკეში ხედავთ აი ესეთ რაღაცას. ეს ისტორია აქ. ანუ აი პირველი კარის სახე უნდა ზოლამდე და უკანა კარის სახე უნდა ზოლამდე. ერთი და იგივე ისტორია უნდა იყოს. ნახოთ აქედან. რა არის ეს რაც გავს? სირცხვილი. მაინდამაინც არ გაუსწორები, ამიტომაც ცერად შედის, მაგრამ თუ სარკე გადაცდა მეორე ჯოხს და ცხვირი შიგნით არის და ზოლს არ კვეთავთ. ზოლს არ კვეთავს. ხო. ზოლს არ კვეთავ, ანუ გადარჩი. მაგრამ მაინც ჩაბარებულად ითვლება მაგ დროს. კაია. წადი მესამე მეოთხე გააკეთე ახლა. მაინც ოჩახ. ხრებით გაცდებით გასვლისას. მე მოუხვეც. ეს არის ჩვენი მოედანი. დიდი გაშლილი. აქეთ გარაჟები გვაქვს. მოკლედ რუსთავის თანმიმდევრობით არის. და გორის თანმიმდევრობაც შეიძლება ხოლმე რომ გაკეთდეს რა. ანუ ელემენტები ისე გვაქვს, რომ გორის თანმიმდევრობითაც შეგვიძლია გავაკეთოთ რა. გავს გორსაც, რუსთავსაც.